სულ ტირის, სულ ჭუჭყუნობს, თან ვერც მაგებინებს, რო რა უნდა, მომთხოვს, რა აწუხებს. ბავშვი ვერ დადის, წელს ვერ იკავებს, აქვს ჰიპერტონიზია, ოთხივე კიდური აქვს დაჭიმული. ვერ იკავებს ტანს, აი რო გაუშვა ხელი, ეგრევე გადავარდება. რთულია დედისთვის, როცა ბავშვი ტირის და ვერ გეუბნება რა აწუხებს. საბას აქვს თავის ტვინის დაზიანება. ფაქტობრივად მენჯიდან არის ბავშვი ამოვარდნილი და ამჟამად ეს საჭიროება, რომ ეს ფეხის ძვალი ჩასვან ისევ იმ ფოსოში. ძალიან დიდი თანხა მითხრეს, 20,000 დოლარი მითხრეს ოპერაცია. და ახლა რო არ გაუკეთო ოპერაცია, ძალიან ტკივილები აქვს. თვითონ ყველაფერი გავყიდე, რაც მქონდა საშუალება, რაც მქონდა გასაყიდი და ახლა არაფერი აღარ მაქვს გასაყიდი. ყველა თვითონ ლარი გადამწყვეტია. ძალიან მიჭირს თხოვნა, მაგრამ გთხოვთ დამეხმარეთ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.